რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის სანდო ბიზნეს პარტნიორის ცნება? მე ვარ ბედნიერი კაცი, რომ ბიზნეს პარტნიორი არ დამეკარგავს არც ერთი. ყოველთვის ასე გიმართებდა თქვენ, თუ იყო წარუმატებლობები? ისე მოძრაობს საქონელი და ფული, რომ ადამიანებს არ აქვს ინფორმაცია. ეს არის მიზეზი, რომ ქვეყანაში ეკონომიკური აქტივობა ძალიან შენელებულია. ბიზნესი პრაქტიკულად თავისუფალია. თვით დინებაზია მშობლები. ეს ეგო მეორე უკიდურესობაა, იმიტომ რომ ბიზნეს უნდა უთხრა, რომ იცი რა, შენ რო ლამაზ შენობაში ზიხარ, შენ წინ ბაღი როა მიხედი იმ ბაღს. როგორც ერთად არ გამოდიან ფინანსთა მინისტრი და ეროვნული ბანკის პრეზიდენტი, თქვენთვის როგორც ბიზნესმენისთვის ეს არის გარკვეული მოხრუჭი? ძალიან ცუდი მესეჯია. ეს არის ძალიან ცუდი მესეჯი.